ზაფხულს ჩემთვის თავისი გემო აქვს: კენკრის მსუბუქი სიტკბო, მგემრიელი საღამოები და დრო, რომელიც თითქოს ნელა მიედინება. ასეთ დღეებში ყველაზე მეტად ტირამისუს მომზადება მიყვარს. ეს ჩემთვის უბრალოდ დესერტი არ არის, პატარა რიტუალია, რომელიც მახსენებს, რომ სილამაზე ხშირად ყველაზე მარტივ დეტალებში იმალება. დღევანდელი ტირამისუ კი სეზონური ხილით გადაწყდა. მოცვს და ჟოლოს დავუმატე შაქარი, გავსრისე და დავაყოვნე ცოტა ხნით ოთახის ტემპერატურაზე. საშუალო სისქემდე ამოვიყვანე ნაღები, შემდეგ კი შევურიე მასკარპონეს კრემი და ეს ორი ინგრედიენტი ნელი მორევით შევურიე ერთმანეთს. კვერცხის გულს დავუმატე შაქარი და ორთქლის აბაზანაზე 80 გრადუსამდე მივიყვანე. შემდეგ გავაგრილე და დავუმატე მასკარპონის კრემს. მატილდე ვინჩენზი 1905 წლიდან აცხობს ავთენტურ იტალიურ ოცცხობილებს და დღემდე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი იტალიური საკონდიტრო ბრენდია. მათი ფენოვანი ორცხობილები და სავოიარდის ჩხირები ტრადიციული რეცეპტებითა და პრემიუმ ინგრედიენტებით მზადდება. სწორედ ამიტომ თითოეული ლუკმა ნამდვილ იტალიურ გემოსა და ხარისხს გადმოსცემს. სწორედ ამიტომ ტირამისუს მომზადება ჩემი საყვარელი პროცესია და მიხარია, რომ ასეთ ხარისხიან და ევროპულ პროდუქტებს ნიკორას სუპერმარკეტში ვპოულობ.